ოპერაცია დაუთოვე, ეხლა ნაყინების ხარხანაში დავიწყე მუშაობა, რომ მაგათი ფაშვია მოვაწო. არ ვიცი, ქალო, მევალეებმა მაინც დამიბრუნეს ის ფულები, რომ ცოტა ამოვისწირო. რა ვიცი, გამგები გაიგებს ეხლა რაზეც არის ლაპარაკი. გამოუშვი, ნონა, გამოუშვი. მომეშალა ნერვები რა. წავედი ეხლა მე დისტრიბუციაზე მაქვს დასარიგებელი ნაყინები და გაუშვით რა. რამდენ ნაწილად გავიყო, რამდენ ნაწილად გავიყო. აი, ესენი ხო ხალხი არ არიან. ხალხი არ არიან. მიდი იქ დაარიგე დისტრიბუცია, იქ გაყიდე ნაყინები შეიტანე. გააჩერე თათი! რა გინდა? თათი გამიჩერე, გეხვეწები. რა რა იყო ქალო ყურადღება რომ მომაქციო ეს აქ რა გინდა? აქ რაღაც გააჩერე, მოჯაჭვული ვარ შენზე, ვერ ვძლებ შენ გარეშე. აი შენ არ გაიხარე, თავი დამანებე კაცო. გეხვეწები, გამიჩერე. გამაცადე მუშაობა. გააჩერე! ვაი, რა გინდა გამაგებინე? რა მინდა? რა გახდა ერთი გაგეჩერებინა და ხო ხედავ რომ პინგოში დავიწყე მუშაობა, რომ შენ ყოველდღე ლოტკინზე არა გნახო, რომ წამოვეთვრიო იქიდან. ხო და საქმეც მაგაშია, პინგოში რო დაიწყე მუშაობა, ელემენტარული ნაყინი არ უნდა მოგეცა ჩემთვის. ჩადი! არ ჩავალ. ნაყინს მოგცემ და ჩადი. ჩავალ. ერთი ცალი. აი ერთი ცალი არ გეყო. ორი. აბა ამ ყველა ქარხანაში მუშაობ, გენანება? სამი და ჩათესრე. ოთხი. არა ოთხი ბევრია, სამი. ნებია ჩემ. წადი. თათი ორშაბათს გამომიარე ლოტკინზე გელოდები. შენი დანახვაც არ მინდა. ეგდე მან. მიყვარხარ.